Sagam მშვიდობისა, ეს არის გადაცემა სთორი მე თათია შარანგია ვარ. ჩემი დღევანდელი სტუმარი ძალიან შემდგარი ქალია, როგორც მუსიკოსი, როგორც პიროვნება და რაც ძალიან მნიშვნელოვანია, არაჩვეულებრივი დედა და ბებია. Მე პირადად ძალიან დიდ სიამოვნებას მანიჭას მასთან ყველა თემაზე საუბარი. Უფრო მეტიც, მამშვიდებს და როგორც ქალს ძალიან მაძლიერებს. Რაციონალური სულისკვეთება და ძალიან ხელოვანი ადამიანის შინაგან სამყაროს გრძნობ. Არაჩვეულებრივ ოჯახში გაიზარდა და მისი დედა ხომ ნანი ბრეგვაძეა. Მოკლედ ძალიან დიდი სიამოვნება გველის წინ ეკა მამალაძეა სთორის დღევანდელი სტუმარი. Ეკა ძალიან დიდი მადლობა რომ როგორც იქნა ხართ ჩვენი გადაცემის სტუმარი. Მადლობა ასეთი წარდგენისთვის და მე ბედნიერი ვარ თუ ასეთი თქვენ შემაკეთდება. ყველა სიტყვას ნამდვილად რეალურად მოიხსენებდი. Როგორ ხართ გამოიყურებით არაჩვეულებრივად? Არც რაღაც ამბოლდერს ყველა მეუბნება რომ ძალიან კარგად გამოვიყურები. Ალბათ ჩინაგანი მდგომარეობა. Ვერ გეტყვით რომ ახლა ისეთი დავფრინავთ კიდე ბედნიერებისგან, მაგრამ ალბათ მაინც ყველა პატარა სიხარულს ვიღებ ძალიან მნიშვნელოვნად. Და ალბათ გარშემო ადამიანების სიყვარულიც ქმნის იმას, რომ შინაგანად ანათებ და ჩახართ როგორც ბედნიერი ადამიანი. Ну, ოჯახის წევრები მთავარია კარგად ყავდნენ, ჩვენ პატარა ყავს ახლა სანდრო და 9-ის. Ძალიან უსაყვარლესი ადამიანია, პატარა ახალი ადამიანი ჩვენ ოჯახში და ისე ძალიან ბევრი ჩემი უსაყვარლესი შვილიშვილები მყავს. Უფროსი არის 16 წლის დიმიტრი, სანდრო 14-ის და ნიკოლოზი შუა. Ახლა ჯერ მინდა რომ თქვენზე ვისაუბროთ. Კი ბატონო. დავიწყოთ თქვენით, იმიტომ რომ თქვენ ხართ დღევანდელი დღის ყველაზე მთავარი ადამიანი ჩემთვის. Და ძალიან ბევრ მნიშვნელოვან მოვლენას გავეცანი თქვენ შესახებ და კიდე უფრო დიდი პატივისცემით განვეწყო ნამდვილად. თქვენ როდესაც იყურებით სარკეში, ვინ გიყურებთ? ჩემი თავი. Და როგორია ეს თქვენ? Რომელიც ხან მომწონს, ხან არ მომწონს, ხან რაც ბევრი შეკითხვები მაქვს ხოლმე, როცა უყურებ ჩემ თავს, ჩემ თვალებს. Ბევრი რამე გაიარა ამ ადამიანმა და მივხვდი რაღაცა წლები რომ გადის, უფრო დამშვიდებული ვარ. ხა. რაღაცა განთავისუფლებული ხარ. ალბათ მაინც ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ასაკს. მაგრამ იმ ასაკამდე მისვლა ბევრი რაღაცები როგორ არ ხდებოდა და ხდება თან და გადასავლები აუცილებლად. ეს ალბათ გადამატანინა ჩემმა უახლოესმა ოჯახის წევრებმა ძალიან კარგად. ისე რა ბებიას რო ვახსენებ, რაღაც ყოველთვის ერთმა ჩემი მეგობარმა თქვა, რა არის ყველა ინტერვიუში ბებიას ვახსენებო და ნანისო და არ ვერ მივდივარ ვერსად, რომ არ დამხვდეს ბებია ჩემის ძალიან როგორი სწორი იცი და დღემდე ხუმრობით ძალიან ენამოსწრებული ქალი იყო და ისეთ რაღაცებს ამბობდა, რომ დღესაც კი ჩემი მეგობრები იმეორებენ მის ფრაზებს. ხო. იმიტომ რომ ის იყო ისეთი სწორი, თან იუმორში, ისე კი არა რომ რაღაცა. Არც გძაბავდათ არასდროს, რამდენადაც ვიცი. თუმცა მკაცრიც იყო. Არა, მკაცრი იყო ძალიან და ძალიან ბავშვობაში ძალიან მეშინოდა და ნანიც ისე იყო გაზრდილი, რომ რაღაცა მკაცრად, მაგრამ რაღა მე ძალიან მალე გავთხოვდი. Როგორც დასრულ ადამიანს ისე გეკცეოდა, მგონი ეს იყო. Არა, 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 ესე არ იყო, იცით რა, იმიტომ რომ იყო ჯერ ბავშვი ვიყავი და 17 წლის ასაკში ბავშვი ხარ, ხო? ეხლა რო ვფიქრობ, რომ რა როგორ გამათხოვეს, კი არა, როგორ დამრთეს ნება, აი ზუსტად იმ სიმკაცრიდან, რომელიც მე ასე ვიზდებოდი, უცბად გადავარდი რაღაც, ოღონდ მე ხა ხვდები, რომ ბებიამ უბრალოდ კარგი გათვლა შეიძლება ასე, არ ვიცი, ალბათ მაგალითი გათვლა იყო, რომ 10 წლით უფროსი იყო გოგი ჩემზე. Სწორი ინტუიცია შეიძლება. Სწორი, რომ სწორი უფროსია, გადასარევი ოჯახი იყო, უკეთილშობილესი. თქვენ უზომოდ უყვარდით. კი, კი, ძალიან უყვარდით, მაგრამ იმ შობლებსაც ხო ქონდათ მნიშვნელობა, რომ სად მიდის ეს ბავშვი. ხო. ესე იგი ბებია ჩემო ძალიან კარგად ჩამაბარა. გადაგაბარა. საყვარელი ძების ოჯახს. დღეს უკვე ადამიანებს ხანერად ვუყურებთ ბევრ მოვლენას. მაშინ მაინც უფრო სხვა ფასად. ეს შეიძლება 18 და 17 წელსაკში ყავდეს ადამიანი, პარტნიორი, რომელიც აღარ გვიკვირს, ხო? და რომელიც გამოც არ განგიკითხავე. რა თქმა უნდა. თქვენ თქვით, რომ ბევრი კითხვა გაქვთ საკუთარი თავის მიმართ. ყველა კითხვაზე ახერხებთ პასუხის გაცემას? არა, რა თქმა უნდა, არა. და ადამიანი ისე არის მოწყობილი, რომ რაღაცები სულ მოგწონს და სულ გონია, რომ შენ მართალი ხარ.
მაგრამ იცი რა გაძლევს აი იმ კითხვებს კი არა მე შედეგებზეა რა მთავარი იმიტომ რომ ის რაღაცები რო არ დაიჯერე ვთქვათ რაღაცა გააკეთე ხო მერე მაინც პატარა ცხვირში გარტყავს შენი შეცდომები ხო თუ თვითონ ვეღარ არ შეიგრძნობს და არ გაივლის იმ ტკივილს და იმ შეცდომას მერე ხვდები მაგრამ სწორია ზოგადად როდესაც მშობლები ცდილობენ არიდონ შვილები ყველა შეცდომას გამართლებული არა ვერ გამკითხავ ამას ვერ ნუ ზოგს გამოსდის ეს რომ არიდოს თავისი შვილი რომ აი ის შეცდომა არ გააკეთოს თუ ხარ ძალიან არ ვიცი აი მორჩილი თუ არ ვიცი მაგრამ ეს უკვე ეხლა ჩემი გადმოსახედიდან საერთოდ არ მომწონს იმიტომ რომ პიროვნულად შენ საერთოდ რდგუნა ეს არის შენი ცხოვრება ხო შენი შეცდომებით აი ამდენი წლებია მოვდივარ და ალბათ რაღაცები ძალიან ბევრიც მეშლება. შეუშლელი ადამიანი არ არის და ვინც ფიქობს, რომ არ შემეშალა, ძალიან არ მიყვარს რა, ძალიან კვაყოფილები თავის თავით, ძალიან არც მეორე უკიდურესფერში არ უნდა გადავარდე, რომ შენი თავითაც რო ხარ უკვაყოფილო და რაღაცა სუ ეჭვებში ხარ. და კრიტიკული საკუთარი თავის მიმართ. ზომიერად, მაგრამ ეს ვიღაცას გამოსდის, ვიღაცას არა. თქვენ როგორ თვლით, ამბიციური ადამიანი ხართ თავად ეკა? არა მგონი. მაგრამ რატომღაც მე ვინც არ მიცნობს, ვერ აღმიქონ რომ მე ვარ უფრო მარტივი. მართლა იცი, რამდენს უთქოს რომ ჩვენ გონია რომ შენ რაღაცა ძალიან ამაყი ხარ რაღაცა. მე უბრალოდ უფრო მორცხვი ვარ შეიძლება და ასე ვერ გამოვხატავ და რაღაცა ჩემი უცნაურობები როგორ არ ამაყი. ამიტომაც უყარხართ ადამიანებს ზოგადად. კი, ეს მოგწონს ყველას. არა. მაგრამ რომ ყოფილიყავით უფრო მეტად ამბიციური, ფიქრობთ შეიძლება კიდე უფრო დიდი წარმატებებისთვის მიგეხციათ? უფრო ამბიციური კი არა, უფრო დრო რომ მქონოდა რომ მე ჩემი თავისთვის რაღაცა უფრო სხვანაირად მიმეხედე და უფრო ხელი შეწყობა მქონოდა ჩემი მშობლებიდან. მე არ მიწყობდნენ, იმიტომ კი არა რომ რამ არ უნდოდათ. ჯეს ერთი ბავშვები მყავდა. ამიტომ არ იყო ეს პირველ პლანზე იყო ოჯახი, ბავშვები, რომ მე კარგად კეთქენი არჩევანი ყოველთვის შეერდებოდა უპირველეს ყოვლისა შეერდა. და არ ვიყავია ეს რაღაცა სცენის სიგიჟე და ტვერის სცენის ტვერის სუნის რაღაცა რო იცახიან რომ აი ზუსტად ეს უნდა მეკითხა. თქვენ თქვით რომ არ ქონდა დიდი სურვილი და სიყვარული სცენის. არა, როგორ 5 წლიდან სცენაზე დგა? არ ვიდექი სცენაზე მე. დამიჯერეთ. მე ვიყავი სულ კულისებში და სულ არ ვიცი, არ ვიყავი რა, არას და მაგრამ არ მაკლდა. მე ჩვენი ოჯახი იყო სცენა და გამოსვლა. ამიტომ და მე მომწონს დღემდე როგორი გათვლაც ჰქონდათ ბებიას და დედას, რომ არ იყო საჭირო არც პიონერთა სასახლეში ჩემი მიყვანა, არც რაღაცა გამოსვლა და არც ხალბატონი ნანის მიმართაც ეს დამოკიდებულება ჰქონდა დედას, ხო? სულაც არ თვლიდა რომ მაინც და მაინც სცენაზე უნდა ყოფილიყო. ხო, მაგრამ ნანი უფრო ბაღიდან გამოდი, აი ვთქვათ, საბავშვო ბაღში უკვე ჩანდა რომ ნანი მღეროდა, ნანი აკორდეონზე უკრავდა, ნანი გიტარაზე უკრავდა, რაღაცა გამორჩეული ბავშვი იყო იმ დროს. შეიძლება იმ დროს არ იყო ასე ვთქვათ ტელევიზიაში გამოვა ყოველ დღე და სადღაც გამოს. იქ იყო ბაღი, იქ იყო სკოლა, იქ იყო ну ინსტიტუტი და როდესაც მე ნანი მიიწვიეს ვთქვათ გპ-ში რა, სადაც ნანი იქ დამკვიდრდა. სანამ ვილაპარაკეთ იმ ყველაფერს რა დადებით და უარყოფითიც მოსდევს ასეთ ოჯახში გაზრდას, მინდა გკითხოთ ჩვენ ბავშვობის ასაკში წლებში მაინც რაღაც შთაგონებად გვიყალიბდება მშობელი. გოგოს დედა, ბიჭს мама, მაინც ესე ხდება. თქვენ შემთხვევაში გახდა თუ არა ქალბატონი ნანი თავიდანვე რაღაც ადამიანი, ვისაც უნდა მიგებაძათ ან მისნაირ გინდოდათ ყოფილიყო? ნუ მომწონდა მე. აი ძალიან სასაცილოა ეს ყველაფერი, მაგრამ ბაღში, საბავშვო ბაღში მახსოვს. ესე იგი, რამდენი წელი ვიქნებოდი? ნუ 4-5. ხა. დედა ჩემი ჩამოვიდა კანადიდან. დიახ. ჩამოფრინდა და ნუ რა თქმა უნდა მე სულ მომწონდა რომ ვიღაცა უნდა მოსულიყო ჩემთან და შემოხო რაღაც რომ მოგაკითხავენ ბავშვს და ესა. და თეთრი ჟაბოებიანი ის ქონდა პერანგი. დიახ.
და მომაკითხა და ისე გავგიჟდი რომ მეორე დღეს უთხარი მოდი და ვერ ახსენი ეს ჟაბო როგორ არის სიტყვა არ ვიცოდი და აი ესეთი მოდი თქო რა რაღაც ძალიან ესე იგი რა შთაგონება და როგორ მომწონდა რომ იდეალად იყო უკვე თქვენთვის ხო იდეალად ვერ არის როგორც ბავშვისთვის ზოგადად მშობელი და ნანი რაღაცა მართლა განსაკუთრებულად ლამაზად იცნობდა არ ვიცი ის ბავშობა თუ მე აღვიქვი რომ აი ეს სილამაზე მომწონდა ესე იგი რამხელა რაღაცა მნიშვნელობა ქონდა და დარწმუნებული ვარ დადებით კოლტა ყავდა. მაგრამ მაინც თქვენ ძალიან კარგად მოახერხეთ გამოსულიყავით ამ ჭრდილიდან. მე ვერ დავიჯერებ, რომ ვინმეს მოსწონს იყოს თუნდაც მშობლის ჭრდილის ქვეშ და თქვენ ეს მოახერხეთ. არავის არ მოწონს და ძალიან დაჩაგრულებიც არიან, ხანდახან მეც ვარ ამას გრძნობ, მაგრამ აბსოლუტურად აი რატო ვიმეორებ ამ ასაკის რაღაცა დროს ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, იმიტომ რომ ამ დროში იმდენი რაღაცები ხდება, ხო? და მე მკვიდრდება რაღაცები და იმ დაკვიდრებას იმ დროის განვლილი რაღაცები მოდის მერე, ხო? და სწორედ მასში მოდის ჰარმონია საკუთართან. რა თქმა უნდა, ხო. და ისე ვარ ჰარმონიულად ჩემთან და მე მომწონს, მე მართლა გულწრფელად გეუბნები, რომ აი რაღაცა როგორ ახარ და მე ვამბობ გასაგიჟებლად, სულაც არ არის ისეთი მდგომარეობა, რომ ილაპარაკო რომ გასაგიჟებლად ხარ, მაგრამ რაღაცა იმ დრომ ჩემი შვილები რაღაცა დიდები არიან, ყოველას რაღაცა თავისი საქმე აქვს და ზოგადად მომეწონა თქვენი ნათქვამის სიტყვები, რომ შვილებმა შეიძლება დაუშვან შეცდომები, მაგრამ დედა და მშობელი ყოველთვის უნდა იყოს საყრდენი, იმიტომ რომ თუ არ დაიცავს შვილებს, არ დაიცავს გარეს ამ არა სულ არ გადაგივლიან ხო ჩემს თუ მე ყოველთვის იმიტომ რომ ეს სხვანაირი იცი მე სხვანაირად აღზარდა აი ბებიამ რომ აა და შენ არსან და შეეკე ზანიშვიათაც და უნდა სულ რაღაცა ეს იყო არა არ არის ეგ სწორი დროში იცლები იმდენი რაღაცეები შემეცვალა გემოვნებაში აი ყველაფერში ადრე ესე მომწონდა ეხლა სულ სხვანაირად მომწონს რა ადრე ის არ მგონდა მიღებული რომ აი რაღაცა იცი ჩემ თავთანაც როგორ ამას როგორ ვიზამ და ესეთი რამე გამიკეთები რა ძალიან არ მომწონებია ხო ჩემი თავის და გიფიქრიათ რომ არასდროს გადაფასებებია ნამდვილად და მაინც მგონია რომ ეს აზროვნებ ესე იგი და იმიტომ მიდიხარ ხო ყველაფერში ყველა სფეროში სულ მინდა რომ წინ წავიდე. ჯობია რომ ახალგაზრდა, ახალი შენაძენი ამხანაგები სად არ არის, მაგრამ მაინც მინდა რომ სულ ახალგაზრდებთან ვიურთიერთო, იმიტომ რომ სხვა აზროვნება აქვს, სხვანაირად არიან. და თქვენ გაქვთ ფუფუნება, თქვენი შვილების მეგობრების მეგობრობა. აი რაღაცა მინდა ყოველ შემთხვევაში აი ეს მიღებული მაქვს, რომ მე ამათთან ვთქვათ ვიმეგობრებდი, ამათთან მომწონს აზრი და სხვანაირი ხდები. რა თქმა უნდა. და იმ შენ რაღაცაში ჩაკეტილი, ნუ ცუდი. რომელი პერიოდი გახსენდებათ გარდამტეხად, როდესაც ყველაზე მეტად იგრძენით, რომ საკუთარ თავს უფრო კარგად ფლობდით? აი რასაც ჰარმონიას და ბალანსს. იცი რა, 50 წლის მერე. მართლა ხო? კი, იმიტომ რომ 40 ხვარი ძალიან მნიშვნელოვანი ქალისთვისაც და კაცისთვისაც ალბათ გარდამტეხი. დიახ. აი ეს რაღაცა რო და ბევრი კითხვები მქონდა, რა ვქენი, რა გავაკეთებ, აი მე ვაგვიანებ, რამე ხო არ აი ეს ძალიან მნიშვნელოვანი პერიოდია 40 წელი და 50 შემდეგ უკვე კიდე უფრო რაღაცეები მომეხსნა და უფრო ადვილად მივიღე რაღაცეები, ადვილად აღარ მეშინე, ადრე უფრო შიშები მქონდა, როგორ არა, რომ როგორ ვიქნები მარტო, ან როგორ ვიქნებოდი რაღაცა და ეხლა აი რაღაცა ღმერთო არ მინდა რომ ეს რაღაც ესე კარგად ვჯნობ თავს. მარტოობის შიში დიდხანს ქონდათ? კი. უფრო აი უფრო ის პერიოდი 40 წლამდე 40-45. რა თქვენაირ ქარიზმატულ ქალს შეიძლება და ქონოდა ეს შიში, რითი ამართლებდით? რატომ გსდევდით მე ეს შიში? არ ვიცი, იმიტომ რომ ეს უფრო მე ვფიქრობ რომ არ ვიყავი ყარად. ყარად რა ჩემ თავთან. ხო. და ამაში შეიძლება ჩემ მშობლები რაღაცა ალბათ არ მიძახებდნენ რომ ავარაუშავს. არა, არაუშავს არა, პირიქით რაღაცა ჩემ ტრაგედია რო იყო ჩემი პირადული და ეს ჩემი მეუღლე დაიღუპა და რაღაცა რას ლაპარაკობ, როგორ გვერდში მეტგენიც? და ნუ გეშინია ისეთი, არის რაღაც არიყო ეს ისაწყლე რომ აი რა გეშველება და რა საწოდავია და დედაჩემს ჰქონდა ცი უფრო ახალგაზრდა იყო და ეკითხებოდა რომ რა ვქნათ ახლა როგორ გავზარდოთ ბავშვები. რაზე მე ბიჭი არა შევხედავთ აგერ. როგორ ცხოვრობთ ისე ვიცხოვრებთ რაღაც
ვიცი, ამას აი ეს რაღაცა და საწყალი ეკარა რა დღეშია, ეს არ იყო. მაშინ мама ჩემი ჩემ გვერდით იდგა და მეხმარებოდა ბავშვები. რაღაცა იყო ბევრი. ხო და ესენი რომ უკვე წავიდა და ყველაფერი რაღაც სხვანაირად არის. აღარაფერზე არ დარდო. და აღარაფერი გაშინებ. აღარაფერი აბსოლუტურად. აღარაფერი, იმიტომ რომ ჯამრთელი თუ გაქვს ორი ხელი, ორი ფეხი, ყველაფერს გავაკეთ. მე მაგალითად არ და საყვარელი ადამიანები გარშე. სიმღერით თქვა შეიძლება ვერ იშოვო ის მატერიალური და დიდი ფული, ხო? მაგრამ რაღაცები, ეხა ესეთი ცხოვრებაა, რომ რო დაიწყო ტორტები, ვიცი, გადასარევად ვაცხობ რაღაცა. არც მეშინია, რომ? მსვენია სხვათა. ხო და იცი რა მაქვს, რომ არაფრის არ, შეიძლება არც მსვენია. რა თქმა უნდა. შემიძლია ყველაფერი გავაკეთო იმისთვის, რომ მე კარგად ვიყო. დიახ. ჩემი შვილები რაღაცა მყარად იდგნენ. და არც უკვე ჩემი შვილები არ ენიმხელები, რომ მე მომეხმარებიან აქეთ. ამიტომ უკვე ძალიან კაი ასაკში ვარ, გეუბნები რომ რომელი ეტაპი გახსენდება ცხოვრების, როდესაც მართლა შეგეშინდათ? Ну, რა თქმა უნდა, 25 წლის ასაკში. როდესაც დარჩეთ მარტო ორშულთან. 7 წლის და 5 წლის იყვნენ მაშინ თქვენი შვილები, ხო? კი, 4-ის და 7-ის. დიახ. Ну, რაღაც. ხო, აი იქ უყავი გაუგებრად, მაგრამ სხვათა შორის მაინც მქონდა აი როგორი შემართებით, რომ მე კი არ დამთავრდა ეს ცხოვრება. მე უნდა გავაგრძელო. და კიდე უფრო ძლიერად ალბათ. კი, კი, ნამდვილად. და რაღაც ის მქონდა, იცი, შემართება, რომ მე ვიწყებდი თავიდან კიდე გაგრძელებას, მაგრამ ხა მართლა არ ვიყავი ისეთი ასაკის, ხო, 25, მაგრამ 30 წელს რო გავხდი და ნატალია გავაჩინე 31 წელს ვიყავი, უკვე მეგონა რომ ძალიან ვერდები და უნდა მოვა რაღაცა სასტრაფოდ საჭიროა, რომ მე შვილი გავაჩინა. უბედნიერესი ვარ და ვიყავი იმ პერიოდში, როდესაც გოგო გამეჩდა, იმიტომ რომ მართლა ოცნების გოგო, ხო, და ეს ამიტომ როგორ შეიძლება რომ მე ვიყო უბედური ან რაღაცნაირი. იმდენმა რამემ გამიმართლა. იმდენ რამეზე გამიმარჯვეთ. კი, კი, ალბათ. მე რაღაცა ნიჭიერი შვილი როა, რაღაცას აკეთებს ისე, რომ რაღაცა აღნიშნავს, ხო, ეს ხო არ არის ჩემი მოგონილი, რაღაცა ძალიან ბევრი და ბიჭებიც, ხო, ჩემი გოგიკო არის არქიტექტორი ძალიან რაღაცა წარმატებული. ეს არის სტომატოლოგი, ხო? ლევანი სტომატოლოგი თ აღარ არის დაკავებული, მაგრამ ნუ პროფესი. ხო, პროფესიც სტომატოლოგი. ძალიან დიდი სიყვარული ჰქონდა თქვენ და ბატონ გოგის საყვარელიც, ხო? როგორ გახსენდებათ მაინც ესეთ ძალიან პატარა ვიყავი, ნუ რა მახსენდება, ნუ მართლა. ალბათ ყველაზე რომანტიკულად, თუმცა თქვენ ამბობთ რომ არ ხართ რომანტიკული ადამიანი, მაგრამ ის მიყვარდა რომ ეხა ვფიქრობ რომ როდესაც ფეხის ხმა რო ამოდიოდა, გული მიჩქარდებოდა. ნუ ხა წარმოიდგინე, უკვე მყავდა შვილი და რაღაც აი ესეთი რაღაცა რაღაცები გავლილი მაქვს და იცი ეს რო გაქვს, აი ესეთი სიყვარული, მეორე სიყვარული, საერთოდ რა, ქალს თუ ეს შემდგარი ქალი ყოველთვის ბედნიერია, იმიტომ რომ სიყვარული აქვს, ხო? მამოძრავებელი ძალა. მამოძრავებელი. არა რაღაცა ღალატი და როიციან რაღაცა. მართლა ისე გაიარა შემოცხრება, რომ კაცისგან ეხა შეიძლება ნაწყენი ყოფილიყავი ან შეურაცყოფილიც არა, მაგრამ აი რაღაცა გუნატკენი რაღაცა. გუნატკენი, ხო, ეხა როგორ შეიძლება რომ გუნატკენი არისო? ეს არ ამგონია რომ ქალმა არ გაიაროს, მაგრამ აი რაღაცა რო ეს ეღალატა კაც არისო და ამიტომ საკმაოდ ბედნიერი ქალი ხართ ესე. დაუჯერებელია, მაგრამ არის ესე. მიუხედავად იმისა, რომ თავად იყავით საკმაოდ დამჯერი ბავშვი, მაინც ფაქტის წინაშე დააყენეთ ოჯახი, როდესაც ქმნიდით ოჯახს. ფაქტი, არა, ყველაფერი გადასარევთ იცოდა ბებია ჩემო. ძალიან მიყვარსო უთხარი. არა, რა თქო და ძალიან გიყვარსო. მე რაღაც ცრემლები წამოვიდა და ძალიან შევეცოდეთ ეთქო, მაგრამ არ ამგონია რომ ესეთი ბებია ჩემი ნაიმნი ყოფილიყო, რომ ჩემ ცრემლებზე გულიაჩუყებოდა. უბრალოდ მართლა იცოდა რომ ეს კარგი ოჯახი იყო და ალბათ გოგი კარგი პიროვნება იყო და ექიმი იყო და ჩამოყალიბებული იყო და ხა მე ძალიან პატარა ვიყავი და ამიტომ შეიძლება უფროსი იყო თქვენზე, ხა? ესე იგი შეიძლებოდა რომ ეს პატარა ბავში ჩაებარებინა ალბათ გოგისთვის და ალბათ მე ვიცი რომ თქვენი დედამთილიც ძალიან კარგი თამაშობდა, გასაგიჟებელი ქალი იყო და ისეთი ახალგაზრდა გარდაიცვალა, მაგრამ იმ დროს მეგონა რომ 55 წლის წარმოგიდგენია უცხო წავიდა ქალი სახლიდან და გარდაიცვალა. ის აღარც კი მუშაობდა, რომ თქვენ დახმარებოდათ, ხო? კი, კი, საერთოდ იცით ესეთი დეტალები. ხო, მე
იცი ძალიან მიწყობდნენ ხელს რა ძა პატარა ვიყავი ხო 18 წლის უკვე პატარა ლევანიკო რო მყავდა და სემახსოვს დილას შემოვიდოდა და წაიყვანდა ბავშვს გაიყვანდა რომ ძილი მინდოდა შეუცვლელია ეს ყველაფერი ასე დროს რა თქმა უნდა და ამ ხელა სიყვარულის მერე როცა ამბობთ რომ გული გიჩქარდებოდა და გრძნობდით რომ ის მოდიოდა დარჩით მარტო და ისეთ ასაკში რომელიც ძალიან რთული, ყოველთვის რთულია საყვარელი ადამიანის დაკარგვა და მით უფრო ასეთ ასაკში, რამ გაგაძლებინათ მაშინ? აა, ვიცი, ჩემო. მე უფრო ვიცი, როდესაც გარდაიცვალა, რა თქმა უნდა, მე რაღაცა პერიოდი ვიყავი ძალიან ძიმედ და მანამდე უკვე რაღაცა რო გაირკვა, რომ რაღაცა პრობლემა ქონდა ჩემეულეს, აი ის უფრო განცდები მქონდა იმ დროს. მოულოდნელი იყო, ხო, ესეც. რა თქმა უნდა, მოულოდნელი იყო და მე არაფერი, მე საერთოდ მართლა არ ვიცი ბევრი ლაპარაკი. დიახ. მე არაზრო, არ მე არ მithkovs, რომ ჩემი ქმარი გახდა ავა, თქვა. და არ ეცოდნე არც დედაჩემმა, არც ბებიამ, არც მამაჩემმა და ისე მოხდა, რომ მე რა თქმა უნდა რაღაცები გაირკვა, მაგრამ მე ის განცდა მქონდა, ესეც აი რაღაცა რო აი ეს მთელი ბედნიერება და შემდგარობა და რაღაც სიხარული რომ უკვე აი ეს ინგრეოდა. იმ სიცოცხლეში და როდესაც რა თქმა უნდა გარდაიცვალა ის სხვა ტკივილი. სხვა ტკივილიც არ იყო, ნუ უკვე ვიცოდი რომ ეს ძიმე ამბავი იყო. ესე და აი ეს რასაც შემეკითხები რომ ის პირველი განცდა რა იყო, ის უფრო ძლიერი იყო. რა თქმა უნდა ვიდრე ეს მე ამას შეგუება იყო მძიმე, როდესაც ესენი მარტო იყო. მე მინდოდა რომ აი ბავშვები რო სკოლაში მიდიოდნენ, ყველას რომ мама ყავდა გორჩი კაცი იყო, რაღაც აი ამაზე ძალიან გული მწყვებოდა. მე ყველაფერი ვქენი, მე გითხარი რომ გავაგრძელე ცხოვრება. რამდენ ხანში გარდაიცვალა დაავადების გაგებიდან? 2-3 წლის მე. და ეს 2-3 წელი მუდმივში შეცხოვრობდით ესე იგი? არა, რაღაცა შეგუების ამბავში ვიყავი. ასე რომ მე ძალიან კაი ფსიქიკა მაქვს, ესე მგონი. მიუხედავად იმ პატარაობის ჩემი და ახალგაზრდობის რაღაცაში, იქაც რაღაცა გაწონასწორებულიც ვიყავი. აი, როდესაც გაწონასწორებულია ფსიქიკა ამ პირიქით მსხვრევადი, ყოველთვის მაინც უბრუნდებით ბავშვობას, რომ საიდანაც მოდის ეს ყველაფერი, იმიტომ რომ ფუნდამენტი იდება ბავშვობის დროს. იმ სახს როგორ გაიხსენებთ და გარემოსა? ჩვეულებრივად, იცი, რო გითხრა, რატო რა მოხდა? დე ჩემი რო იხსენებს ბავშვობას, მას ჰქონდა საოცარი გარემო, ეზო, ბებიების, მამიდები, დეიდები, ყველა რაღაცა ერთგან ბერბრეგვაძების ეზო იყო. ჩემ ბავშვობას არ ჰქონდა ეს რაღაცა ერთი სახლი, იმიტომ რომ მთელი ეს პატარა ბავშვობის ჩემი აი ესეთი დამკვიდრება ერთი სახლი არ იყო. იყო რაღაც სადღაც გადავდიოდით, გამოვდიოდით, მაგრამ მე მახსოვს, როდესაც ჩვენი სახლი იყო და ველოდებოდით რაღაც უნდა აშენებულიყო და მანამდე დროებით, აი დროებითი სახლი იყო გრიბოედოვზე, სადაც ნანი მართა მთელი ახალგაზრდობა იქ ცხოვრობდა. და მე მახსოვს, როცა მე სკოლაში შევედი, არ იყო იქ ოთახი და მე იცი, აი ეს ნახე რა მხელა რაღაცა გააკეთეს, გვერდზე მეზობლის იქირავეს, რომ მე მქონოდა სიფრცე, ჩემი მაგი და ესე იგი რა არის ბავშვობა, რა მე დღემდე მახსოვს ჩემი აი გაკროლი რო გაქხო რაღაცა ისა, რომ ეს შენი მაგი და ეს შენია, ის არ ვიყავი რაღაცნაირად მიგდებულად. მიუხედავად იმისა, რომ არ იყო სახლი. ვინ არის თქვენი ბავშვობის ყველაზე მთავარი პერსონა? ბაბუა იყო. გიგა. რო გიჟდებოდი, იცი რა მახსოვს? ყოველ დღე სამსახურის მერე რო მოდიოდა, რომ ესმოდა მისი ხმა და აი მოვიდა და ის ედი დერეფანი იყო და მოვრბოდი, უნდა აი რაღაცა შევახტებოდი და აუცილებლად რაღაცა მოქონდა. ვაჩკა რომ მაშინ და საერთოდ რაღაცა და ორი ცირ გიპედა ბალიშები იყო ესე და ესე მომიტანა. აი მას ველოდებოდი. და ბებიათ ასევე, ხალხთან საპორო როგორც. ბებია უკვე მეორე დედასავით იყო, ნანის რა სადღაც მიდიოდა, მოდიოდა ფრაგმენტული ისინი იყო და იმ ფრაგმენტებშიც ჩემი სიხარულები იყო, იმიტომ რომ დაგაკლა ძალიან დედათა პროფესიის გამო. არა. არა, იმიტომ რომ ძალიან სწორად ნამდვილად სწორად ზიდნენ, იმიტომ რომ ის რაღაც ცოტახანი რაც იყო, ის იყო ძალიან მნიშვნელოვნად ჩემთან. ხო. და ეს არ მქონდა რომ დამტოვა დედამ და წავიდა არაფერი. იმიტომ რომ აი რაღაცა სწორი ქალი იყო რა ეს ბებია ჩემი და იმიტომაც ყოველთვის ალბათ მთელი ცხოვრება ვახსენებ.
თუმცა მაინც კონტროლის ქვეშ ყავდით სულ. მოსწონდა, როდესაც თქვენთან რჩებოდნენ თქვენი მეგობრები და ამიტომ თქვენი სახლის კარი სულღია იყო. ჯერ პირველი კონტროლი იყო ძალიან ძლიერი დედაჩემს. Да деда ჩემის მერე უფრო ნანი მაის რაღაცა მოუხსნა და მე საერთოდ რომ ეხა აბა დავანებოთ ეკას თავი და ამან იყოს ვინც უნდა უფრო რაღაცა გადა ჩაპიჭინება ქონდა ნანიზე უფრო და ჩემ მე უკვე სხვა თაობა ვიყავი და მე მახსოვს როდესაც ბავშვებს ტოვებდი და რაღაცნა ეს არის 90-იანი წლები რაღაცა ვიდეოებს რო უყურებდით და რაღაცა ну, ესე იგი, ბები, თან ვეთყო დავაძინებდი და ჩქარა გავრბოდი რა და მეორე. რაღაცა აცხრიდან იწყება ეს კინოები, რატო თქვა სხვა დრო არ არის, ვერ გებულობდა რაღაცა. მაგრამ ადვილად იღებდა. მე უფრო ისეთი ვიყავი თამამი, უფრო სხვანაირი და ბებიჩებს ვემეგობრებოდი, იმიტომ რომ საოცრად მე ხო, იცი როგორი ერთგული იყო, აი ცრემლებამდე მივდივარ ახლა რომ ახსენდება და ბოლოსკენ უკვე რო არ შეეძლო ნატალი იყო წლინახევრის როცა ბებიაჩემი და ახლა რო ვფიქრობ 79 წლის ძალიანაც ახალგაზრდა იყო და რა თქმა უნდა ისეთი იმითი ვერ მეხმარებოდი და რაღაც რომ მეკითხა დე ხო გეხმარები დედიკო ხო მაინც რაღაცას გიკეთებ მითხარი აბა რა ყველაფერს შენ მიკეთებ ესეთი ერთგული იყო და გული მწყდება რომ რაღაცებს ვერ მოესწრო თუ 79 წელი არ არის მაინც ესე იგი გარემო რომელშიც იზრდებოდით მაინც მეგობრობაზე იყო დაფუძნებული და იმ წარმიდგომაზე როგორც თქვენ ვეჯი თუ იმისავთ მეშინო და ძალიან მაგრამ ყველა სამეთად ბებიის როგორც ხდება ხო და დედაჩემი რაღაც არმასე არ მაკონტროლებდა და უფ არა უშავს და რაღაცა სუ მიცავდა ხოლმე რა შემთხვევაში გრძნობთ რომ მკვეთრად უნდა ჩაერთოთ თქვენ შვილის გადაწყვეტილებაში არის ესეთი რაღაც როდესაც აძლევთ თავს ვერაფერს ვერ იცან მკვეთრადაც რომ ჩავერიან არ ჩავერი ვერაფერ არ აზრი არა 10 წლის სწავლის პერიოდი როგორ გახსენდება? მე არაჩვეულებრივი გადასარევი სკოლა იყო. არაჩვეულებრივი მასწავლებლებიც, ნუ ნიჭიერები, ყველა კაი კლასელები მყავდა, ლიკა ქავჟარაძე იყო ჩემი უახლოესი მეგობარი, ერთად ვიჯექით. სულ ერთად დავდიოდით, რომ წავიდოდით სკოლიდან, აუცილებლად უნდა ლაღეძის წყალი დაგველია. ის საბურთალოზე ცხოვრობდა მეპლეხანოზე. აუცილებლად სადაც ეხა რომ მაკდონალდია, ხო? აი იქამდე მივიდოდით ზემოდან, ათარბეგოვიდან. აი იქ დავლევდით წყალს და ფეხით გავივლიდით. ის ფეხით გავლა იყო ხან ვიღაცა გახავდა. ნუ ლიკაზე გიჟდება, ესე ჩერდებოდნენ და შტერდებოდნენ, ისეთ სილამაზე იყო. როგორ ფიქრობთ, იმ პერიოდის ყველაზე ლამაზი ქალია? ნამდვილად, აბა რა, ძალიან. მე ისე მომწონდა, რომ აი როდესაც ის წერდა რაღაცა და ხო აი ერთ მერხზე როზი ხა. და მე საერთოდ მიყვარს და დედაჩემსაც ესეთი ისინი აქვს, რომ აი ძა მომწონს ლამაზი ქალი, ახლობელი ადამიანი, იმიტომ რომ ის მომწონს. და ესე უყურებდი ხოლმე, რომ ანუ გამოხატოთ შეგიძლიათ ამ ყოლას. არა, ნუ მომწონდა და ყველაფერი რაც რაღაცა მქონდა, ყველაფერი მინდოდა რომ ლიკასთვის მიმეცა, ან იქ, იმიტომ რომ ისეთი, ნუ გაებრივი იყო. გაებრივი იყო და ჩვენ ძალიან მეგობრობდით, თქო, რომ ვიცი რაღაც გავიჭერით ესე თითი სისხლები გადაუსხეთ ერთმანეთს, რომ ვითომ ჩვენ ვითომ რა, ნუ ვიყავით, ხო? აი უახლოესი ადამიანი. სტუდენტობის პერიოდი როგორი იყო? სტუდენტობის ხარჯზე ძალიან სასწაული. კონსერვატორიაში სწავლობდი. კონსერვატორიაში სწავლობდი და სულ ვიყავი ორსულად და ამიტომ არაფერი სტუდენტობა გადავიდეთ სტუდენტობიდან სხვა პერიოდზე. იყო მუსიკოსი, იყო პიანისტი, ეს ხო რამ ხლაშ რომას მოითხოვს. საშინელს და ამიტომ რო გავაჩინე ორი ბავშვი, საერთოდ არ უკრავდი. არა, მე დიდად გული წმებად. აბსოლუტურად არ წმება. არა. ასკენატრებად. არა. იმიტომ რომ მე არ ვიყავ ახლა როგორ არა აწლეს რომ დაამთავრებ ხო მაინც ხო ესე იგი გააქვს რაღაც საფუძველი მერვე კლასში უნდა დაგეკრა შოპენის ეწუდები რომელიღაც მეოთხე ეწუც რა ჩემი საყვარელი მართლა კი და ურთულესი და ურთულესი და ახლა წარმოგიდგენი ჩემი ტექნიკური საშუალებებით როდესაც ხელი არ მიწყობდა ხო საშუალებას. ამა ქონდათ მიღებული. არ ვიცი, არა, უბრალოდ ცუდად მქონდა ხელი და აი რაღაცა, იცი როგორ ვიყავი, არ უნდა დამენებები, არ უნდა ცო გამოსულიყავი და ერთი გზა იყო, ესე იგი, თუ მე მივახწევდი იმას, რომ მე ამ მას დაუკრავდი და მერვე კლასში მაინც უფრო გადადიხე მე უკვე მეცხრეში, იქ უკვე სერიოზული რაც ნაბიჯი უნდა გადამედგა, რომ მე ამას ალბათ კონსერვატორიაში ჩავაბარებ. და ეს მოხდა. ერთი წელი მე მეცადინეობდი, აი მართლა ერთ ნაწარმოებს და ვერც მიცნეს, მე რო დაუკარე.
გაუცნენ, რომ როგორ შეიძლება ეს ბავში ახლა ამ ეს დაუკრას რა. ასე რომ აწლედიც დავამთავრე კარგ უთხიანზე. Да су рагаца мецадинеობა და არ იყო ეს, ну, სხვა ძაა პროფესიონალური მუსიკალური განათლება სავალდებულოდ უნდა ქონოდა თქვენს ოჯახში. აუცილებლად. კი, კი. თქვენც ასე ხართ, ნატალიას არ გულისხმობთ ბიჭების მიმართ. მე ნატალიაზე მქონდა დიდი ბრძოლები, რომ ჩაებარები არა ვოკალზე, არამედ საფორტეპიანოს განხრით. და მე მითხრა, რატომ უნდა ჩავაბარო ფორტეპიანო? როგორ ჩვენ ყველამ ეს დავამთავრეთ და მე შენ გეკნება დრო რომ მე წახვიდე და ეს ჩააბარო ხმა, ну რაღაც გადახ. და მითხრა, აი, უკვე როგორი პრაგმატულები არიან ახალგაზრდები, აი რატომ დაუკრა, როდესაც მე ხმა მაქვს ალბათ და მე ჯობია ან შევიდე და არ დავკარგა ვინ წლებს. და დრო, აი ზუსტად უკვე ნამდვილად სხვა თაობა, რა თქმა უნდა. ახლა უნდა შევეხოთ არწმუნებული ვარ თქვენთვის უსაყვარლეს პერიოდს, როდესაც არაჩვეულებრივ გოგიდოლიძესთან ერთად ვხეროდით და ეს იყო შეუდარებელი დუეტი და ტანდემი ნამდვილად. ხო, არ ვიცი, ალბათ რამდენი წელი ვხეროდით ერთად? ბევრი კაცო, წლები იყო, წლები რომ ვღეროდით, სეზონი იყო, ჯანოსთან კონცერტები რო იყო, ხო, იქ რაღაცა მოგვიწვია ჯანომ და იყო დიდი ამბავი. და ის პერიოდი ნამდვილად ჩემი თუ შემოქმედებაზე ვილაპარაკებთ, ნამდვილად იყო პატარა აღორძინების. ნამდვილად. იცი, და კარგი იყო ეს, როდესაც მე გამოვჩდი და ისე кай იყო და გოგი, რომელიც შეიძლებოდა რომ სხვანაირ აი გამორჩეულად ვიყავით. ის რომ ესე გამორჩეულად უხდებოდა ასევე თქვენი ხმები. არ ვიცი, მე ვერ ვხსნი. ჩანაცვლებაც ხომ არ გიცდიათ ისე? არა. ბევრჯერ მითქოს მაშინ რომ ჩანაცვლე მე არა რომ მე ვერ ვიპოვიდი როგორ არა გადასარევად მგარიან საქართველოს შეიძლება ხ ვერიპოვო მეორე ხმა და მაშინ რატომ არ ცდილობდით? იცი რა, ეს ჩემი ნახე რაღაცნაირი გადაწყვეტილება იყო. მე დავრჩი მარტო. დიახ. შედარება იქნებოდა რა. დიახ. არ დავდა სწორი გათვლა იყო. ხო, მაინც ყველა მას შეატარებდა. აუცილებლად და იქნებოდა უიმე ეს რატო. აი როგორც ეს იგივე აღარ არის. არ შეიძლება ჩემთვის მიუღებელია, როდესაც ვიღაცის სიმღერას იმღერებ, იმიტომ რომ ის ყურში არის სულ იმის სიმღერა. კი, და არასდროს არ იქნება შენი. იყო ესეთი ლაპარაკები, რომ მაგი დუეტ სიმღერის და კი, როგორ არა ალბათ. და ალბათ როგორი გულდასაწყვეტი იყო. არაფერი გულდასაწყვეტი არც ვიღებ. დავიჯერო, მართლა არაფერი არ მოდიოდა თქვენს გულთან ახლოს, აი გულის წვეტა. არის ყო, იცი რა, ესეთი იმუნიტეტი გაქვს. არა, მაქვს და არ ვიღებდი და ჩემი ოჯახი, აი რა არის ოჯახი კიდე და ბებია ჩემის ყველაზე ჭკვიანური გათვლები იყო, რომ ყოფილიყო სახლში ის გარემო, რომ არ ყოფილიყავით გაღიზიანებული არავისგან. თორე იცი რა უნდა, ერთი პატარა ნაპერწკალია, როდესაც შენიანი გეტყვის, რომ აი დედა შენ ახლა ვიზე დედა იმანა ეს არ გააკეთა და ეს არ იყო ეს. ოჯახის წევრების გვერდში დგომას ყველაზე დიდი მნიშვნელობა აქვს. ან კრიტიკას. იცი რა, როგორ არ აბა რა? ხო. ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს და რატო იცი იმ ოჯახში შენ გასულდგმულებს კი რა, გიშხაპუნებს რაღაცას, რომ ეს კარგი იყავი, ასე გააკეთე, ისე გააკეთე. ხანდახან ვიღლები და არ იღებ. ზოგადად მე ვფიქრობ, რომ ადამიანები, როგორც ნატალია, რომელსაც საკუთარი ცხოვრება აქვს და თვითმყოფადია, ნაკლებად აკრიტიკებენ ადამიანებს, ხო? ამ თაობაში. აი ეს აი გასაკვირად, თუმცა მართლა გასაკვირად არის ნატალია რაღაცნაირი რა. მართალიც არის, ესეთიც არის, არაფერს რაღაც ეს აი დედედედე ძალიან ისავარც. თქვენ გგავთ ხასიათით? არა. ვისაც გავსებთ? იცი რა, ვისაც გავსებ მამას, მამიდას, ბებიას, იმ ბებიას, რომელიც ძალიან ძლიერი ქალები არიან და საქმიანები და რაღაც ესეთები და ესე იგი, იცი რა, ძალიან კაი რაღაცებია ერთად აღებული. ჩვენი რაღაც სხვა მხარე, იმათი სიძლიერე, იმათი რაღაც ესეთი, ნუ, რა ვიცი. როგორია თქვენთვის ძლიერი ქალი? თავის საქმეში, როდესაც შენ ხარ შრომელი, საქმიანი. ხო, რომელსაც უყვარს თავის საქმე. ის არის, როდესაც შენ გიყვარს შენი საქმე, აკეთებ, მერე ფულიც გაქვს, მერე ისიც გაქვს, ყველაფერი გაქვს. რა არის ყველაზე აბსურდული, რაც თქვენს თავზე გაგეკიათ? ვაი, მე რა გორი კითხვა მომეცი შენ. ხო, აბსურდული რაღაცა დაუბრალებიათ ისეთი რამე, რომ მართლა არ ყოფილა და მერე ჭორათაც ყოფილა ეს და უთქვათ რომ რა მოხდა ეს რო ყოფილიყო დიდი რომ რაღაცა ისეთ რამეზე დაგაბრალეს რომ ასეთ არ ვიცნობდი იმ ადამიანს ხო და რაღაცა ვერ გებულობ აი აბსურდული ესა ხო ეს ურთიერთობის ნგრევა თქვენთვის დაუბრალებიათ? კი
კი, რა თქმა უნდა, მაგრამ მე არ მიმიღია, რომ ეს რომ ეს არ იყო მართალი ეს. ვიღაცები რაღაცებს ცდილობენ, რომ ასე თქვან, რომ აი ეს არის, მაგრამ გააჩნია ეს ისევ იმ რეაქციებზე ლაპარაკობთ, ხო, როგორ მიიღებ შენ ამას. Ის არ მინდა იმ თემებს ჩაუხმავდე, რაზეც ბევრჯერ გისაუბრიათ, სხვასაც უსაუბრია. მე მინდა მართლა გულწრფელად კითხოთ, როგორ ძალიან ძლიერ და შემდგარ ქალს. Ურთიერთობა, რომელიც ჩამოყალიბებული და წარმატებული სიყვარულით სავსე. Შეიძლება ვინმე დაანგრიოს? Არა. თვითონ ადამიანები ანგრევენ. Სხვა არაფერი, მესამე და მეოთხე ადამიანი როგორ დაანგრევს? Ის ანგრევს ან ერთი, ან მეორე. Თქვენს ოჯახურ თანაცხოვრებაში რომ აღმოჩენილიყო ადამიანი, ვისაც ეჭვი გაგიჩნდებოდა, თაპატიებდით თქვენს მეორე ნახევარს? Ალბათ შეიძლება ვაპატიებდი. Ხო, არაფერი არ არის, რომ ეცენ რომ ბოლომდე არაფერი. ისეთი რამეები უპატიებიათ, რომ მეცინება რა. კაც დაუტოვები ხართ წასულა თქვენგან? Არა. Არც უღალატიათ, ეს უკვე გავიქე. Ხო, იცი. Და რომ წასულიყო, როგორ იქნებოდა თქვენი რეაქცია? არ ვიცი, ალბათ ძალიან მეწყინებოდა. ზოგადად აგრესიით არასდროს გამორჩევით არავის მიმართ, არც კრიტიკით. ეს ღირსების შენარჩუნებაა თქვენთვის თუ? იცი რა, ადამიანს აქ ყოველას გვაქვს ერთნაირი რეაქცია. სიყვარულის, ღალატით, გაბრაზება. აი გაბრაზება. მე გურული ვარ და შეიძლება რაღაცა კიცხი უნდა იყოს. კიცხი ვარ, იცი, უცხო ჩემი ძლე, ხო ვარ ესე რა, უცხო ჩემი რაღაცა ვიყვირო, მაგრამ ეს ხო არ ხდება რა საჯაროდ. დედა ის ადამიანი, ვის აზრსაც ყოველთვის ყველაზე მეტად ითვალისწინებთ თხემდე? არა, დღეს რო კითხონანის მე არაფერს არ ვითვალისწინებ და ძალიან ბრაზდება ეს დამიჯერე რა, მე ხო კაი თვალი მაქვს რაღაცა ესენა და ოღონდ ბოლოს მაინც ისე მივდივართ, რომ ყველა უჯერებთ ნანის. თან ძალიან გავხარ თქვენ და ქალბატონი ნანი და თან საკმაოდ განსხვავებულები ხართ. ყველაზე მჭიდრო მსგავსება და ყველაზე რადიკალური განსხვავება რომ ითხრა თქვენ შორის? მომზადებაში, რაღაცა მოწესრიგებულობაში ვართ საერთოდ განსხვავებულები. აბსოლუტურად. და თქვენ უფრო მოწესრიგებული ხართ? არა, ნანი. მე როგორ ვარ მოწესრიგებული? ნანისთან არავინ არ მომ სოფლიოში ყველაზე მოწესრიგებული. 4-ზე უნდა წავიდეს 12 საათიდან, ოღონდ ეს ეხლა კი არა, ყოველთვის ესე იყო და მეუბნები რომ თქვენ არ ახართ პროფესიონალები, იმიტომ როგორ შეიძლება ერთი საქმე ორი და სამი გააკეთო ერთ დღეს. ეს არის გამორიცხული. 12 წელი იცხოვრეთ ნატალიას მამასთან. ხო. თქვენ თქვით, რომ თქვენ ცხოვრების ერთ-ერთი ყველა დიდი იმედგაცრუება განქორწინება იყო. კი, თქვი, განქორ ამასაც რაღაცა ისე შევხვდი. გინანიათ როდესმე ეს ნაბიჯი? არა. პირიქით. ისევ ასე მოიქცეოდით? აუცილებლად და მაგ შემთხვევაშიც ნატალი იყო ძალიან ესეთი, აღარ იყო ის რაც უნდა ყოფილიყო და ეს არის ძალიან დიდი ტყვილი, როდესაც თამაშობენ ბავშვებზე რა, რომ აი ბავშვის გამო და ჩემი შვილების გამო არ გააფუჭებენ იმ ურთიერთობას და ნატალიმ თვითონ მითხრა, იმიტომ რომ ხვდებოდა რომ რაღაცა არ იყო სწორი და კარგი და ამ დაძაბულობას ეს ბავშვი გრძნობდა და თქვა რომ ეგება წახვიდე და გადასარევად ვარ დღემდეც. თქვენც ასე უთხარით დედას თავის დროზე, ხო? ასე რომ აი რაღაც გენეტიკურად ესე გამოგვივიდა და სადგადის ზღარი, რაც აღარ უნდა მოითმინა. აი სადაც ძალიან უკვე ცუდი ურთი, აი პატივისცემა იკარგება, რაღაცა ზიზღია და რაღაცა უნდა აიტანო და რის გამო არ ვიცი. ძლებთა როგორი ურთიერთობა გაქვს? გასაგებია. ხო. კი, ძალიან მიყვარს დროს. არა, როგორ გეკადრება პირიქით, ძალიან მიყვარს. ორივე ნატოც და ფუფაც არაჩვეულებრივი გოგოები არიან. შვილიშვილებთან როგორი ურთიერთობაა? აი მე შვილიშვილებთან გადასარევი. ეხა უბრალოდ ძალიან პატარა ყავს სანდრო და ჩვენთან არის და ისინი რაღაც ისე გაიზარდნენ. იცი რა, ერთად რო არ ცხოვრობდით რაღაცა უფრო ესე ჩართული არ ვიყავი. დიახ. შეიძლება არც თავდნენ, მაგრამ მეც დიდად. როგორ ფიქრობთ, უფრო კარგი დედა ხართ თუ ბებია ამ გადმოსახედიდან? არა, ბები არა, არ ვიყავი, მგონი კარგი. ხო. დედა შეიძლება ვიყავი კარგი, ალბათ. გამოსწორდები კაცო, ყველაფერი მაქვს, ესე კი არა. შემოქმედებითად რა გეგმები გაქვთ? აი მე სულ გეგმები მაქვს, ეს ორი წელი პანდემიამ ძალიან უკან დაგხვია ყველა. და მე სულ რაღაც აღტკინებული ვარ, რომ სულ რაღაცა მინდა გავაკეთო და გავაკეთებ და ალბათ ხო, იქნება ეს ყველაფერი, როდესაც მე რაღაცას კარგს და დიდს გავაკეთ. რა არის თქვენთვის ბედნიერება? ბედნიერება მაინც ჩემი წრე, ჩემი ოჯახის წევრები, რომელიც გავყავს კარგად. ტირილი გახასიათებთ? არა.
არასდროს? არა, როგორ არა, ხა ემოციები. ე ბოლოს როდეს იტირეთ? არ მახსოვს, არ მიტირ. რას ნანობთ ყველაზე მეტად? შეიძლება დამავიწყე უკვე რას ნანობ. აღარ ვიცი, არაფერსაც არ ნანობ. როგორც იყო, იყო, ესე დარჩეს ყველაფერი. ვისი მადლობელი ხართ ყველაზე? ყველაფრის, ყოველი დღის მადლობელი ვარ ახლა. ვის გინდათ მოუხადოთ ბოდიში? ვერ ვიხსენებ. ძალიან მწვენია ხა ამას რო ვამბობ, მაგრამ არ ვიცი, არა. თუ უკვე გამიკეთებია ალბათ. მოგიხდიათ. კი, კი, აუცილებლად, ხო? მუდმივი თავგადასავლები თუ სტაბილური და მშვიდი ცხოვრება? სტაბილური, ახლა რა თქმა უნდა სტაბილური. აზრი შეიცვალეთ, რომ ქალის გვერდით ყოველთვის აუცილებელი იყოს საყვარელი მამაკაცი? აა, დიდი შევიცვალე, რომ შეიძლება რომ არ იყოს. არ ელოდებით, რომ კიდევ მოვა სიყვარული თქვენს ცხოვრებაში? რატომაც არა, მაგრამ არ ვიცი. ვერ გეტყვით. გინდათ რომ მოვიდეს სიყვარული? უბრალოდ ჩვენთან რატომღაც მე ეს ვერჯერ მითქავს, რომ რაღაცა უხერცირცხვილია, რომ რაღაც ასაკში მეკავდეს მეგობარი და როდესაც მე უცხოეთში ვარ და ხედავ ყოველ პატარა იმაზე და რაღაცა ორი ადამიანი, ნუ ძალიან მოხუცებული, რომელიც მეგობრობენ ალბათ და რაღაცა ისინი არიან, ხო? ყავას ვავენ და რაღაც. ეგეთ რა მე აქ არ არსებობს. ენდობით თუ ამოწმებთ? ვენდობი. ეჭვიანობა რა შემთხვევაშია გამართლებული? არა, არცერთ შემთხვევაში. არასდროს კი ეჭვიანია. ნუ რაღაცა მწყენია, მაგრამ მე იმ წუთშივე აი რაღაცნაირი ტვინი მაქვს მოწყობილი, რომ მე დაალაგებ, რომ აი მე აბა ეს რატო მოხდა და ისე და იმ წუთშივე გადადის. ასაკის მატება გაშინებთ? ეხა არ მაშინებს, არა. უბრალოდ მინდა რომ ჯამთელად ვიყო. აი ასაკის მატება შეიძლება რაღაცას ვფიქრობ, რომ ეხლა იქ ისე ვეღარ ვიქნები როგორც არის და აი ეს თუ შემაშინებს და. და როგორია თქვენთვის საოცნობო სიპერე? იმ ასაკში რომ ვიყო შედარებით კომუნიკაბელური, ტვინიც ცოტა ისე ვიყო, აი თავარია მაინც ტვინი რომ არ ვიყო, ესე ეხლა ისე მავიწყდება რაღაცები, რომ ეხლა ყოველთვის შეშინებული ვარ, ასე რომ უნდა მოვემზადო, ასე ვთქვათ. და სად ხედავთ თქვენ სიპერეს? სად ისურვებთ? თბილისში? იცი როგორი სიპერე მინდა? რომ ვიყო ძალიან კარგ ქვეყანაში. ჩემი შვილი იყოს ძალიან წარმატებული, წამიყვანოს. და იქ ვიყო და მის შვილებს მივხედო, ესე. არა, აღარც მივხედო, რა, აქეთ უნდა მომხედო. ნანი არ ვიცი იმ დროისთვის კიდე მე მგონი მინდა რომ იყოს კარგად. ძალიან დიდხანს უნდა იყოს კარგად. ძალიან და ასე რომ მე მინდა რაღაცა ევროპაში ვუძნობ შედოს. წვალობთ ახლა რომ ევროპაში შევიდეთ, მაგრამ იმედი მაქვს რომ იმედი მაქვს ხო და ხო შემდეგ შევხვდრავდე. ჩემი სიბერე იყოს ევროპაში. ეკა ძალიან ვიციე უნდა თქვენთან საუბრით როგორც ყოველთვის და მინდა გითხრათ უღრმესი მადლობა ასეთ ინტერვიუზე.